რატომ არის აუცილებელი ეკლესიაში წასვლას ლოცვისთვის და რატომ არა სახლში? სახლში შეიძლება ილოცო ბავშვო. ტყეში შეიძლება ილოცო, ტრანსპორტში შეიძლება ილოცო, სკოლაში მერხთან როძი ხარ, თქვა რომ უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე. აი დაუშვათ იცი რომ რომელიმე ოჯახის რომელიმე წევრი ავათ არის. და შენ წახვედი სკოლაში, მერხთან ზიხარ და გულში ამბობ უფალო იესო ქრისტე შეეწიე ჩემს დედას თუ ძმას თუ მამას თუ პაპას თუ ბების ვინც არის ავად. მაშინ ხო შენ არც სახლში არ ხარ ხატებთან და არც ტაძარში არ ხარ, მაგრამ ხოლოდ ცულობ. იმიტომ რომ ღმერთი ხო ყველგან არის. ღმერთი ჩვენს კლასშიც არის. აი სპორტზე რო დადიხარ, იქაც არის, ქუჩაშიც არის, ყველგან არის ღმერთი. სადაც არ უნდა იყო, ღმერთს რომ მიმართავ, ღმერთი ყველგან გისმენს. თუ შენი ლოცვა არის როგორი, იცი? აი წეღან რო გულწრფელი პასუხი თქვა, სწავლა გეზარებათ მეთქი და კიო. თუ გულწრფელი ხარ და ესე ლოცულობ, ღმერთი გისმენს. თუ გულწრფელი არ ხარ, არ გისმენს. იმიტომ რომ შენი ლოცვა შენს გულამდე თუ ვერ აღწევს ღმერთამდე, როგორ მივა? გესმით? შენ თუ გულით არ გინდა ის და თუ გულწრფელი არ ხარ, აბა მაშინ ღმერთამდე როგორ მივა შენი ლოცვა? არ მივა. მაგრამ ტაძარში განსაკუთრებით იგრძნობა მადლი ღვთისა. ტაძარი განსაკუთრებული ადგილია ლოცვისათვის. ტაძარი არის ადამიანისა და ღმერთის შეხვედრის ადგილი. ეს თვითონ უფალმაც თქვა, ჩემი სახლიო სალოცველი სახლია, ანუ ღმერთთან სასაუბროდ ყველაზე კარგი მდგომარეობა ეს არის.